Respublikelebis majoritari deputatobisa da gamgeblis kandidatebi tsaradgina Chiaturashi parlamentis tamshdomarem. Chiaturidan respublikelebis sakhelit parlamentshi mokhodras malkhas tsaretheli adgilobru shualedur archevnebshi ki gamarjobas Murman Baratashvili sheetsdeba. Shekerbil archevols David Usupashvili respublikelebis prioritetebze esaobro. Მოსახლეობის ძირითადი კითხვები ეხებოდა ადგილზე არასწორ მენეჯმენტს. Ვაჩვენებდნენ ძალიან კონკრეტულ ფაქტებს. Აშკარად შეინიშნება ადგილზე დაუგეგმავობა თუ ქაოტურობა თუ პრიორიტეტებში სერიოზული პრობლემები. საკანონმდებლო კუთხით მე უამრავი სამუშაო მექნება ჩემი მოხვედრის შემთხვევაში და პრობლემებს რადალებ ჩვენს ქალაქში, თუმცა საბრძოლია, თუმცა გასაკეთებელია, მაგრამ ეს თუ მოხდება თანხმედროში ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, რაც ამ ბოლო ხანს ვერ მოხდა, შევძლებთ იმ პრობლემების მოგვარებას, რომ ყოფითი პრობლემების მოგვარებას თუნდაც, რომელიც რომლის წინაშედაც დგას ჩვენი მუნიციპალიტეტი.